ბაბა თემსი ახალი ქუჩა მანქანების გამონაბოლქვი წერები და უპატრონო ცხოველები დაბინძურებული გარემო და ჰაერი ასეთი პირობების მიუხედავად ქუჩაში გადაადგილებისას დახლებზე გამოფენილ საკვებო პროდუქტებს ხშირად შეხვდებით არის თუ არა უსაფრთხო გარეთ ნაყიდი საკვები რაზიანის მოტანა შეუძლია მას ჯანმრთელობისთვის მომხმარებლები ამაზე ხანდახან არ ფიქრობენ და მარტივად ხელმისაწვდომ იაფ პროდუქციას ქუჩაში ყიდულობენ პრობლემას ვერც მოვაჭრეები ხედავენ მათი განმარტებით პროდუქტების სახლში მიტანის შემდეგ აუცილებლად ირეცხება რაც საფრთხის თავიდან აცილების გარანტიად მიაჩნიათ დაცულია ჩრდილში აწყვია საქონელი ზესგულზე არ არის გასაფუჭებელი თავი არაფერი გვაქვს თევზი ანუ ყალიტად ყველი არა მეგეთი რომ არა გვაქვს ხაჭო რაღაცები არა გვაქვს დამარჩენი კიდე ისეთი რამე გვილაგი რაც გაუფარ არის ისეთი რომ გაფუჭდეს აქ ყველაფერი ირეცხება რასაც ფიდით ისეთი საქონელია რომ ყველაფერი უნდა გარეცხო გაურეცხები აქ არაფერი იჭმება რომ არ გარეცხო და რაღაცა მოწამლოს ერთი არის ძირითადი ყველის სექციები რომლებიც უფრო მეტნაკლებად სისუფთავე უნდა იყოს დაცული უნდა იყოს მტვერისგან არის სასაწყობე სადაც ინახება ყველი რომელიც არ გაიყიდება და არის მაცივრები ტემპერატურა დაცული ამ ტერიტორიის დასუფთავება დაალაგება ხდება უფრო თუ რაღაცა დაიყარა შეიძლება გადმოვარდეს მაშინვე მაგრამ საერთოდ ეს 11 საათის შემდეგ როცა ძირითადი massa უკვე თითქმის მომთავრებული არა მაგრამ არ უშვისხეს დამლაგებლებს თუმცა მყიდველების ნაწილი ასე არ ფიქრობს და ქუჩაში პროდუქტების ყიდვისგან თავს იკავებს რამდენი ტვერი ეყრება და რამდენი ნაგავი ამ მანქანებიდან ფოლი რომ მოდის სადმედის ახო აქ მოდის პროდუქტი უნდა იყოს დაცული სუფთა ადგილას 1000 პროდუქტი აღერ ბაქტერიები და ვირუსები და ასე გავრცელებულია ყველაფერი თავისთავად ხო ზოგი ისეთია გაირეცხება ბევრი ისეთი რაღაცა რაც აირეცხება და ყველა ვარიანტში ზიანდება ალბათ სადაო არ არის რომ დაბინძურებული საკვების მიღებამ შეიძლება ჯანმრთელობის პრობლემებამდე მიგვიყვანოს. ექიმი ინფექციონისტი მაია კაჩლიშვილი გარეთ ნაყიდი პროდუქტების მიღების შედეგად დაავადებების გავრცელების რისკებზე გვესაუბრა. ის მძიმე მეტალები, რომლებიც ილექება და პროდუქტი აუცილებლად უნდა გაირეცხოს გამდინარე წყლით, ეს ერთი. მეორე ინფექციური დაავადებების გავრცელება შეიძლება, ხო? ნაწლავის ჩხირი, ერთი სალმონელა, რომელიც გავრცელებულია პროდუქტში და ძირითადად გადადის საკვები პროდუქტებიდან. მე დაბინძურებული ხელი, ხელიდან გადადის თითქმის ძირითადი დაავადები, მათ შორის გრიპიც. საკვების ყიდვის ერთი შეხედვით მარტივ მაგზამ შეიძლება დიდ პრობლემებამდე მიგვიყვანოს. ამიტომაც პროდუქტის შეძენისას მომხმარებლებს განსაკუთრებული სიფრთხილე მართებთ.